ვინ არის პირველი მექვიშე? ო დაიწყო. ჯერანი. ჯერანი. ჩავარდი მე? პირველი ხარ. მიდი. არა, რა მიდი, ჯერ აუხსნათ რას ვაკეთებ. სად მიდი? კაი. ესე იგი, ორი იგი. მიდი აუხსენი. ყუთში დევს ცხოველები, მანქანები და სხვა რაღაცეები. სათამაშო. ჩვენ თვალებს დავხუჭავთ. ჩვენი ამის მეუღლე მომცემს, დედა შენი. დედა ჩემი მომცემს. ზალი. ესე თვალებს დავხუჭავ, შევეხები და უნდა მივხვდე რა ცხოველია. იქნება ცხოველი არ არის რამე ხო, ჩართული. ხო. მოკლედ რაღაცა ნივთებს მოგვაწვდის ჩემი მეუღლე და და იცი გამოიცოთ. როგორ ქნა, დაიცადე. ორივე შევეხოთ. ორივე იმას ვქნათ, მოვკიდოთ ხელი ხო. და მერე ვთქვათ ორივემ რა იქნება. აიდეა. ხო, კაი, მიდი. ვინც გამოიხედოს, არა კაცი იყოს. კაი. всё, დახუჭო? ხო, აბა რა უნდა ქნა. ორივეს რო გაგვდახუჭებენ. ხო, მერე რა? აჰა. ჩემი რო ხარ? აა, ზუსტად ისიც რაცა. მომაკიდინე ჩემი სად დევს? აი ესაა შენი. დავაკავე ხელში გოგო. მე ვარ, შენ გაზე მე. რო ციყვი დაიკავე? ვიცი რაც არის. აუ. ვიცი, იეს. თვალებს არ ვახსენებ, რა არის დადრიო? მინიონი. მეხა შენ რა არის? გამოიცნო? კაი, ჯერ არ თქვა. შენ რა ვიცი? მერე აუ, აზე არა ვარ, რაღაც ეს ტაკუში შევყავე ხელი მგონი. ჩამოსაკიდია. ხელები, ეს ხელებია, ეს ფეხებია, მაგრამ რა ფორმა აქვს ეხა გაიგე, მე რავი რა. აბა მე მომაკიდინე. წინ აი აქ ცხვირია ესა? არა, ყურია. ყურია. აუ, ახლა ცხოველია, მაგრამ რა ცხოველია რა გავიგო. კაი, პირობითად კატაა. მე მინიონი მგონია. და გაახლეთ თვალს. შევხედოთ? მინიონი. გავარტყი. მეც არა, დათვია. დათვია. აი, 1-0. რაზე თამაშობ? ანუ ვინც გაარტყავს ერთხელს, რამდენამდე თამაშობთ? პრიზი რა არის? კაი, პრიზი იყოს. კაი, ვინც წააგებს ხუთი პრიზი იყოს ჩემი სახელმწიფო ბარათი. და ამ ბევრი ფულია ზე. The next? The next Second is one. Okay, I'm ready. ო, ეს რა? აი ფუმფულა სათამაშოები რა, პლასმასი მეც დამაკავეთ, ანუ კინა, ხე რა არის სათამაშო. აა, ვიცი რაცა. რაღაცა ოთხ ფეხზე. მე ჩემი სათამაშოები მეგობრებო მახსოვს, ამიტომ. ეხა აუცილებელია პერსონაჟი გამოვიცნო? რა რა არის? ან ვირია, ან ცხენია. მე ვიცი. შენი რა არის? თეთრი ძაღლია, კალათბურთი იჭირავს ხელში და თამაშობს და ატრიალებს. გაახლეთ თვალებს. მამო, სკი! აი რა იცოდი ეხლა შენ? აი ეს მე მახსოვს ჩემი სათამაშოები. აბა დაიფიცე რო არ გამოიხსენე. აი გეფიცები შენ თავს, ჩემ თავს, დედიკოს. ნუ ორივე გამოვიცანე. გოგიტას თავს. გაბათილდა. 1 2 1. კაი, დავხუჭეთ თვალი. თვალები. 1 2 3. პლასმასი. არა სამასილო. აა, მიკვიდა. აუ ეს იცი რა არის? გაბრიო, შენი რა არის? ეს Happy Meal-ში ამოგვივიდა McDonald's-ში უეჭველი. რაღაცა ოთხკუთხედია, ეს მოასოა. კაროჩე ეგ არის რა, ვიცი. არ ვიცი ამას, SpongeBob-ი არ ვიცი რა ქვია, მაგრამ ეგ არის რა. მე ვარ. კაი. შენი რა არის? ხლიკი. გაახლეთ თვალებს. ვამბას კიდე გამოვიცანი. SpongeBob-ი არაა, მაგრამ ხო გამოვიცანი. რომ ეგ არის. 3-2. ხუჭავთ? დახუჭე? ცოტა აი ხუჭაო. ცოტა აურიე და ეგრე მოგვეცი. ო. ვა. ო, ესეც ვიცი. ეს რა? გაბრიელ რა არის პირველი? დრაკონი. გამოითქვა უკვე? ეხა შენი. აუ, აი ეს არის ხელები. თუ რა? რა არის? ფეხის თითებია? რა? აა, დრაკონია. აუ, არ ვიცი. მიკი მაუსი ან გუფი? ორიდან ერთი. მეც არაფერს ვამბობ. ვერ გავიგე. გავახილოთ? ხო. იეს, გამოვიცანი. აა, ჯუჯა არის, გერმანიაში მე ბიჭო არ ვერც ხმა ვერ ამოიღო. 4-2. კაი. ბევრი დარჩა? აი, 4-2, აურიე. 1 2 3 დავხვიდეთ. ო, ეს არ ვიცი რა არის. ეს უკვე მე ნაი რა ცუდ რაღაცეებს მაძლევს. ფორმაც არა აქვს, რაღაცა იმ ქვეყნიური ძალები არიან. აი რა გავიგო ეს რა. აუ, არ ვიცი ეს. ჯუხეთიდან ამომძვალი ტარტაროზის ფუდრია რა. რა არის, დაიცადე. ხები. ეს ტრაკია რა. ა ქუდი ახურავს. მე მგონი ვიცი რაცაა. ორი ესენი ხელებია რა. რა არის? თუ ფეხის ა მოიცა? გამოვიცნო? ხელებია. გამოვიცნო? აუ, ჯუჯაა მაშინ. ჩემიც ჯუჯა. გნომიკია რა. ჩემი გნომია ჯუჯა. აა, გაახილეთ ხალე. კი, გამოვიცანი. პანდა თუ შენ მე მქონდა ჯუჯა. გავხენეთ, მე ეგ მე მეგონა ეს მქონდა მე. გამოვიცანით ეხა ჩვენ? არც ერთმა, ხო? 5-3. ამა როგორღა გამოიცნო გნომი? ჯუჯა თქვა? ჯუჯა თქვა? ხო, ჯუჯა ვთქვი, ჯუჯა იყო. რა უნდა მისცე? დახვჭე. კაი, მიდი. აი, ამას შენ თუ გამოიცნობ. აუ ეხა რთულ რაღაცეებს დაიცა, რატომ ეღადაობდი რა არის? რა არის, ანუ უტრიალებ? რაღაცა დიდთავიანი არსებაა. ერთი წუთი. მე კაცი მოიტანია ხოლმე რა არის. აჰა, ნახე. მოზრაო? აა, გეტყვი. აა, წაიკურა. ვიცი რაცა მე მგონი. თქვა? ქვი, გაბრიელ, რა არის? პატარა დრაკონია ვარდისფერი. ეს უეჭველი იყურება. მოუტანე ახვიე თვალებზე. შენ ასე ვერ ხვდებ, ვაფშე აი გონზე ვერ მოდი. შენ გიყვას მაქსიმუმ. აა, მივხვდი. დიდთავიანია რამე? მივხვდი რაცაა მე. მე მიყვარს ამ. რა. აუ, მამი, მე ვიცი რა არის საერთოდ. შენ ისა, სპანჯბობი არის სპანჯბობი. მოიცა, მეც მინდა შევხედო რა. მუმია? არა. შეიძლება თქვა? კაი, მოკვდის ამის მოყარობით რა არის. ვახელ. კენტავრი. ახალგაზრდობა გამახსენდა. მე თქვა არ წინ მეგონა. შენ ამა გამოიცნო? ვერა. რა ვარდისფერი. რა დრაკონი, რა დრაკონი ხელში გიჭირავს ციყვი ბიჭო. თუ რა არის? ციყვი არა არის. თან ვარდისფერი დრაკონია. მოკლედ ჩემი იყო კენტავრი, გაბრიელის იყო შმენტავრი. ამოვშე. მოიცა? ერთი დარჩა? კაი, კაი, საკმარისია. ერთიც მოიტანე, კაი, ერთიც ერთი დაამატე. რამ ვიგებს? თამაში რაზე იყო? უბრალოდ წაგებდა, გაგითხარე? გოგობა წაგებას, ხო? რა გამითხარე? გოლი? კარებზე არიან. აუ, მამი. ვიცი. ელეს უთხარი მოდი. გადააფრინდე საქაურობას, თორე კადრში თუ გამოჩნდა ვერ ამოვჭე. მოდი. ვინც წააგებს? აი, გაიარო. ვინც წააგებს? ის იყოს ქალი. კაი, მიდი. არა. შრექში ვინც წააგებს, ის შრექში როა, ის ხო იცი, უნდა ძვირი რო ჩაგაროს. გამოყოფს თავს და. ის რა არის? ეხა, ვინც წააგებს, ის უნდა გაიტრასკოს. ო, კაი, ხა ჩამთხაპნე. კაი, მიდი. კაი. ზე. ხო, დიდი თავი. აი ეს ვიცი, შო, მივხვდი. თქვა? გავლენა მოიწვია. აქ სათვალე ისო კეთია აქ რა. ფარდები აქვს. რა ქვია, როგორ ლაპარაკობენ ეგენი? ბანანა. ფარდები? კარგი, ჩემი მინიონი. ისინი აქ. კაი, დრაკონი. ჩემი მინიონია. გავხდები. ხო, ეგ არის. იეს, გავარტყი. ბანანა. ვინც აი ამაზე ლაპარაკობდი. ამაზე ლაპარაკობდი. და აქ დრაკონი ან ფარდები. ფარდები. ფარდები რა ფარდები? ფრთები? მარტო ზალის ტონკია? კაი, რა გინდა, წავალ, კაროჩე, 10 დოლარს გაძლევ, ხამი ჩამყრას ხო? პლიზ. თვალი დილით კახეთში მივდივარ, ან მოუცლი, ან არა, მაგრამ მიანო. 10 ლარი მომიგე? 10 ლარი გირჩენა თუ 10 ლარის სნეპი? აა მე შემიძლია 10 ლარის სნეპი. ერთ ვარათი მოგცე. დაგიშვა ორ ნაბიჯში და მარტო 10 ლარი დახარჯო მეტი არა. მეც დახარჯო გაგდაცემ სახით. თავანი უნდა ჩაბარე. დღევანდელი დამარცხებული გახლავართ მე, ხოლო დამარცხებული გახლავართ გაბრიელი. და დამარცხებული, გამარჯვებული ყავს. კარგად. კარგად. კარგად კარგად. მეთქი.